Ეგრეთ წოდებული სტუთქალაქის შენობა რამდენიმე საათია უკვე ყველასთვის დახურულია. Შენობის მთელ პერიმეტრს საპატრულო პოლიციის თანამშრომლები აკონტროლებენ. Სამართალდამცველები დევნილთა დასახლებაში დაახლოებით დილის 6 საათზე გამოჩნდნენ. Შენობაში შესვლას ვერ ახერხებენ ვერც ჟურნალისტები და ვერც ადგილზე მყოფი პოლიტიკოსები. Პატრული ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლებსაც არ ატარებს. Ამ დევნილებისთვისაც ალტერნატიულ ფართ რეგიონებში სთავაზობენ პირობა კვლავ მიუღებელია დევნილებისთვის და შეთანხმება სავარაუდოდ არც ამ შემთხვევაში მოხერხდება. Სტუდენტური ქალაქის ტერიტორიაზე 400-მდე დევნილი სამ კორპუსში ცხოვრობდა. Ადგილზე იმყოფებიან ოპოზიციის წარმომადგენლები ეკა ბესელია, ალეკო შალამბერიძე, კახა კუკავა, ასევე ლაშა ჩხარტიშვილი და პარლამენტის წევრი დიმიტრი ლორთქიფანიძე. Რამდენიმე წუთის წინ სამართალდამცველებსა და დევნილთა მხარდამჭერებს შორის შელაპარაკებაც მოხდა სტუთქალაქში. Სხვა ადგილზე მცხოვრები დევნილები მივიდნენ და 4 მათგანი შენობაში შესვლას და დევნილებთან შეხვედრას ითხოვდა, თუმცა როგორც პოლიტიკოსები აცხადებენ, საპატრულო პოლიცია მათ ამის უფლება არ მისცა. Ადგილზე ჩვენი ჟურნალისტი ნანუკა იორდანიშვილი იმყოფება და ნანუკა უფრო დეტალურად გაგვაცნობს იქ არსებულ ვითარებას. ნანუკა, გამარჯობა კიდევ ერთხელ. რა ხდება ამ დროისთვის სტუთქალაქის ტერიტორიაზე? გამოსახლება დევნილების სტუთქალაქის ტერიტორიიდან ისევ მიმდინარეობს. პოლიციას კვლავ დაკავებული აქვს მიმდებარე ტერიტორია და არც მედიის წარმომადგენლებს, არც პოლიტიკოსებს და არც ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლებს იქ შესვლის საშუალების და გამოსახლების პროცესზე დაკვირვების საშუალებას არ აძლევენ. აქ რამდენიმე წუთის წინ იყო შეხვლა შემოხვა. ის დევნილები, რომლებიც აქაც ცხოვრობენ, ცდილობდნენ შეხვედროდნენ თავიანთ ახლობლებს, რომლებსაც სტუთქალაქის ტერიტორიიდან განასახლებენ. ამ ყოველთვის მოყვა შელაპარაკება, თუმცა მოგვიანებით პოლიცია მისინი შეუშვა ტერიტორიაზე. თუმცა ხელმისაწვდომია ინფორმაცია, რომ სამი დევნილი დაკავებულია, ასევე მათთან ერთად დაკავებულები არიან თავისუფალი დემოკრატების წევრი გია ყრუაშვილი და ასევე დევნილთა სამოქალაქო მოძრაობის წარმომადგენელი მანუ ჩარჩიგუა. ჩვენ დღეს ვერაფერი ვერ გავიგეთ, რაც თავაზობთ. სად მიყოლოთ? ჩემი ფიქრით გამომაგდეს. მივდივარ ახლობელთან, რომ დავწვე იატაკზე. არავითარი ფართი იმათ არ აქვს, შეგიძლიათ იქაც გადამიღოთ. სად უნდა დავწვე და სად უნდა ვიყოთ მე და ჩემი ორი შვილი? როგორც დევნილები აცხადებენ, მათ ისინი გამოსახლების შემდეგ აპირებენ წავიდნენ საცხოვრებლად საკუთარ ნათესავებთან, რადგან ის ალტერნატიული ფართი, რომელსაც ხელისუფლება სთავაზობს, მათთვის მიუღებელია. ისინი არაპირებენ გადასახლდნენ სამეგრელოში, სადაც როგორც ისინი აცხადებენ, მათ საარსებო ცხოვრების პირობები არ ექნებათ. როგორც მოგახსენეთ, აქ იმყოფებოდნენ პოლიტიკოსები, სხვადასხვა პარტიების ლიდერები. ისინი აცხადებენ, რომ პოლიციას პერიმეტრი უკვე უნდა აქვს გადაკვეთილი და ისინი ითხოვენ შესვლას და გამოსახლების პროცესზე დაკვირვებას. პოლიციამ ალყა დაარტყა შენობას, უკვე შემოვიდნენ შიგნით პოლიციელები, იყვნენ 1-15 წუთი. გაუწიეს წინააღმდეგობა ამ ადამიანებმა, მაგრამ უკვე მერე იმდენი ძალები მოვიდა, რომ პირდაპირ შეყარეს შენობებში. და თვითონ პოლიციელებმა დაიწყეს ოთახებში დაგაკუნება, მერე მუშები მოიყვანეს და ეხლა დაწყებული არის გამოსახლების გამოყრის პროცესი. დღეს სააკაშვილის პოლიციამ, რომელიც წერს გამოექცა ბრძოლის ველიდან, შტურმით აიღო ბაგების სტუთქალაქი და გამოასახლა რამოდენიმე ასეული დევნილი. ვისაც არ უნდა აღმოჩნდეს ანალოგიურ ბეჭში, მოუწოდებთ დღეს 2 საათიდან შევკრიბოთ პარლამენტის შენობასთან. ყველა პოლიციელი, რომელიც ქართულ დევნილებს პანღურით ყრის საქართველოს დედაქალაქიდან, ესენი არიან საქართველოს მტრები, საქართველოს მოღალატები. არაფრით არ არიან არცერთი მისხალით ისინი უკეთესი არც რუსეთის საოკუპაციო ჯარებზე და არც იმ
უკანო ფორმირებებზე, რომლებმაც ჩაატარეს ეთნიკური წმენდა ლიახვის და კოდორის ხეობაში. შიგნით არიან გიორგ ტუღუში, ტოიტა სამინისტროს წარმომადგენელი. ხალხს დევნილებს არეუბნებიან თუ სად წავიდნენ, სად გადავიდნენ. თავიდან წინააღმდეგობა სტუდკალახში მეორე კორპუსის ხალხმა გაუწია, ისინი სართულების მიხედვით დაშალეს. Мере айзулебен чаацон барги бархана да болос еубнебиан ро болос гетквис 23 министро саумадгенели ту сад гадаиყვანონ ესე პირველი კომენტარი გააკეთა დევნილთა მინისტრმა კობა სუბელიანმა. მისი თქმით, არც ერთი დევნილი თავშესაფრის გარეშე არ დარჩება. კობა სუბელიანი ამბობს, რომ დევნილებს ალტერნატიულ ფართებს რეგიონებში, კახეთში, იმერეთსა და სამეგრელოში სავაზობენ. ყველას შეეთავაზება ფართები რეგიონში, ქუჩაში არავინ არ დარჩება. ყველგან კონკრეტულად როგორ ვერ გეტყვით, სამეგრელო, იმერეთი, კახეთი, სხვადასხვა რაიონებში. შეგახსენებთ, რომ დღეს დევნილები აპირებენ შეიკრიბონ პარლამენტის შენობის წინ, ეს აქცია 2 საათზე დაიწყება. ზოგიერთი დევნილი აცხადებს, რომ ისინი აპირებენ მივიდნენ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსთან, სადაც ისინი ამერიკას პოლიტიკურ თავშესაფარს მოთხოვენ. შეგახსენებთ, რომ სტუდკალახიდან დევნილთა გამოსახლება დღეს დილის 6 საათიდან დაიწყო. ამ შენობა დევნილთა სამინისტროს განცხადებით, ეს შენობა 400 დევნილმა უნდა დატოვონ. ამ შენობაში ცხოვრობენ უმეტესწილად 2008 წლის ომის შედეგად დაზარალებული დევნილები. მადლობა ნანუკა. ნანუკა იორდანიშვილი საუბრობდა სტუდკალახის ტერიტორიაზე არსებული ვითარების შესახებ და როგორ განვითარდება იქ მოვლენები, ამას ჩვენი შემდეგ გამოშვებიდანაც შეიტყობთ. დევნილებს კი ორხევის დასახლებაში მდებარე საბაჟო დეპარტამენტის ყოფილი შენობიდანაც ასახლებენ. გაფრთხილება მათ გუშინ ღამით პოლიციამ გააცნა, თუმცა ფართის დაცლის ვადებზე საუბარი არ ყოფილა. მათივე ინფორმაციით, პოლიცია დევნილების ბარგს მანქანებში ალაგებენ, თუმცა ამ დრომდე უცნობია სად აპირებენ მათ გადაყვანას. ორხევის დასახლებაში მცხოვრები დევნილების უმრავლესობა რუსეთს აკარტა 2008 წლის ომის შემდეგ კომპენსაციის გარეშე და მათ თან აქვს დოკუმენტები, რომლის მიხედვითაც, როგორც თავად ამბობენ, კომპენსაციის მიღებამდე მათი გასახლება არ უნდა დაწყებულიყო. საბაჟო დეპარტამენტის ყოფილ შენობაში 20 ოჯახი ცხოვრობს და ამ დროისთვის ბოლო ოჯახები ტოვებენ შენობას. არც კომპენსაცია, არც ფართი და მრეკავს 6-სულიან ოჯახს. გაფრთხილებულები არაფერი, წუხელი შემოვიდნენ და არ ვიცით, მილიციამ გითხრა როდის დაგაცლენ, დილას დაგვეცნენ 6 საათზე. შემომთავაზა პირადად ტუღუშმა, დაბარებული ვიყავი, მივედი, შემომთავაზა კომპენსაცია და ერთი კვირის წინ მეუბნებია, რომ და ჩემზე მოვიდა დადებითი პასუხი. დღეს მოდის სამინისტროს წარმომადგენელი და მეუბნება, რომ მე სამი შვილის პატრონს თურმე არ მეკუთვნის, უნდა დავჯდე მშობლებთან და ველოდო როდის რას მივიღებ. როგორ არის კუთვნის დევნილს, რომელსაც ყავს სამი შვილი, წამოსულია დიდი ლიახვის ხეობიდან, იქ სახლი, კარი, ყველაფერი დაკარგა და ცხოვრობს მესამე წელი აქ.